საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო 19:45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი დაიწყო, როგორც ყოველთვის იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუძღვებით 2297 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 95254 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 32000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახავთ, რა შემოგვთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2297-ად და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება. პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 20, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. და მეორე ბურთი არის 22. 20 და 22, ორი რიცხვი უკვე ცნობილია. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდა მესამე ბურთიც და ეს არის 4. 20, 22 და 4. ყურადღებით გადაამოწმეთ თქვენი შემოხაზული რიცხვები და ციფრები ბილეთებში. მეოთხე ბურთის ჯერია და ეს გახლავთ 10. 20, 22, 4 და 10. მეხუთე ბურთის ჯერია, ვნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. მეხუთე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 33. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დრო მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 20, შემდეგ 22, 4, 10 და 33. ესე გამოიყურება დღევანდელი 2297 გათამაშების კომბინაცია და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეა თამაშობს ორ ჯეკპოტს ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 95000 ლარზე მეტს და გარდა ამისა ასევე მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 1,800,000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gr, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 705-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 371 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.